დევნილები სახელმწიფოსგან ფულად დახმარებას იღებენ, თუმცა მისი შეწყვეტის რისკები არსებობს. Თუ დევნილ საბანკო ანგარიშზე შემოსავლები 1250 ლარზე მეტი ოდენობით დაუფიქსირდება, შემწეობა წყდება. დახმარების გარეშე დევნილი იმ შემთხვევაშიც რჩება, როცა ქვეყანას ორ თვეზე მეტი ვადით ტოვებს. Ჩვენი სიუჟეტის გმირს ანგარიშზე თანხა დაერიცხა, თუმცა არა შემოსავლების, არამედ საბანკო კრედიტის. დაიბრუნებს თუ არა ნაცდურ დახმარებას დევნილი? მარიამ ხაბაზიგი ამბობთ. ლატა ყოლბაია დევნილის სტატუსით დახმარებას 5 წელზე მეტია იღებს. მიმდინარე წლის იანვარში მას თანხა არ დაერიცხა. მიზეზად გასული წლის ნოემბერში ქვეყნის ერთი კვირით დატოვება დაუსახელეს. ლატა ყოლბაია დისკრიმინაციულ მიდგომაზე საუბრობს. მოტივი მე თვითონ არ ვიცი, შოკირებული ვიყავი სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ თავიდან მე თვითონ ვკითხე ოპერატორს რა შემდგომარეობდა პრობლემა, მანაც არ იცოდა დეტალურად, უბრალოდ მისი ახსნა იყო ის, რომ ანუ მაშინ როდესაც დევნილს არ აქვს უფლება საზღვარს გადასვლის და მაინც გადადის, სტატუსი დროებით მაინც უჩერდება და ნუ რა თქმა უნდა ხანგრძლივი გასვლის შემდეგ ალბათ შეუწყდება, ეს ზუსტად არ ვიცი. სიმართლე გითხრა, ცოტა არ იყოს დისკრიმინაცია, კი ვიგრძენი თავი, იმიტომ რომ რეალურად მართლაც რატომაც არ უნდა მქონდეს მე თუ მაგ იმის შესაძლებლობა გადასვლის თუ რაღაცა ზრდ ის რატომ არ უნდა უხაროდეს მთავრობას. იზოლებით გადაადგილებულთა განსახლების და ლტოლვილთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ფაქტთან დისკრიმინაციას საერთო არაფერი აქვს. ლევან კოკაიას განმარტებით დევნილს ფინანსური დახმარება არა საზღვრის გადაკვეთის, არამედ შემოსავლების სიჭარბის გამო მოიხსნა. კავრა კოკაიას დღეს გომარეობით შეწყვეტილი აქვს დევნილის შემწეობის დარიცხვა, იმის გამო რომ მისმა დასაბეგრმა შემოსავალმა შეადგინა ან გადააჭარბა ესე ვთქვათ 1250 ლარს და აღნიშნული გამო შეუცვლა დევნილის შემწეობის დარიცხვა. ანუ თუ დევნილი დასაბეგრის შემოსავალი თვეში შეადგენს 1250 ლარს ან მეტს, ამ შემთხვევაში წყდება მომდევნო თვეს დევნილის შემწეობის დარიცხვა. ბენეფიციარების შემოსავლებზე ინფორმაცია სამინისტროს შემოსავლების სამსახურიდან იღებს. თუ დევნილის შემოსავლები 1250 ლარს გადააჭარბებს, შეტყობინება სამინისტროს ეგზავნება. რაც შეეხება საზღვრის გადაკვეთას, კოკაიას განმარტებით ეს დახმარების შეჩერების მიზეზი მხოლოდ იმ შემთხვევაში ხდება, თუ პიროვნება ქვეყანას ორ თვეზე მეტი ხნით ტოვებს. ჩვენ ამ ინფორმაციას ვიღებთ შემოსავლების სამსახურიდან მონაცემთა ბაზების შედარების შედეგად. ჩვენ ვერ ხედავთ რამდენია კონკრეტულად შემოსავალი და რისახძოზე აქვს ეს შემოსავალი. საზღვრის გადაკვეთაზე მოგახსნით, ეს კიდევ უკვე სხვა პუნქტია, რაც კანონით რეგულირდება, ესეც რასაკურველია. ანუ თუ მოქალაქე ორ თვეზე მეტი ხნით გადის საზღვრის გარეთ, ორ თვეზე მეტი ხნით. ანუ თუ დაუფიქსირდა, რომ მან ორ თვეზე მეტი ხნით ის გასულია საზღვარგარეთ, შემდგომ მას ამ შემთხვევაში დევნილს უწყდება დევნილის შემწეობის დარიცხვა. ხოლო როცა ბრუნდება, მერე ავტომატურად ხდება ამის აღდგენა. აქაც მონაცემთა ბაზების შედარების შედეგად შესაბამისი მონაცემთა ბაზა. როგორც გაირკვა, დევნილის საბანკო ანგარიშზე არა შემოსავალი, არამედ სესხის თანხა დაირიცხა. ლატა ყოლბაიამ უცხოეთში წასასვლელად კრედიტი აიღო. ტოლველთა სამინისტროში განმარტავენ, რომ ამ შემთხვევაში ბენეფიციარმა შემოსავლების სამსახურს ამონაწერი უნდა მოსთხოვოს და უწყებას წარუდგინოს. კომისია შემთხვევას განიხილავს და დევნილის დახმარება ბენეფიციარს უკან დაუბრუნდება.